Idlihomshi arsebuli es sport kompleksi parlamentar Viktor Sanikidzis sakutrebashia. Kartul otsnebashi gatsevrianebis shemdeg sakhmtsipos balansi arsebuli 12848 kvadratuli metri sasoplo sameurneo mitsada masse gantavsebuli 6491 kvadratuli metri partobis shenoba nagebobba Sanikidzes 50 tslit sruliat usasqidlot gadaetsa. Udzravi khoneba Viktor Sanikidzis Kaladburtis akademiis sakhelzia gadatsemuli. Kartuli otsnebis tsevris khoneba plangvis დეტექტორმა შეისწავლა ორგანიზაცია სახელმწიფო ქონების გამჭვირვალედ გასხვისებაში კორუფციის რისკებს ხედავს. Საჯარო რეესტრის მონაცემებში ვიპოვნეთ ამ მონაცემს, რომლის მიხედვითაც სახელმწიფომ ვიქტორ სანიკიძის კომპანიას გადასცა უძრავი ქონება, გაჩნდება კითხვები კორუფციის თაობაზე და მეორეს მხრივ ის გაუმჭვირვალე პროცესები, თუ როგორ გადასცემს სახელმწიფო მისაკუთრებაში არსებულ ქონებას სხვადასხვა პირებს. Kompania Sanikidzem 2020 წლის საფხულში დაარსა. თავდაპირველად კომპანიას თავად მართავდა, თუმცა გადებუტატების შემდეგ წილის მმართველად საკუთარი ძმა ზურაბ სანიკიძე დანიშნა. ყოფილ კალათბურთელ სახელმწიფომ უძრავი ქონება გარკვეული ვალდებულებებით გადასცა, თუმცა რამდენად ასრულებს აკადემია ამ პირობებს ბუნდოვანია. ვიქტორ სანიკიძე საკანონმდებლო ორგანოში არ დაგხვდა, მან არც ჩვენ სატელეფონო ზარებს უპასუხა, თუმცა იურისტი გვარწმუნებს, რომ ხელშეკრულებებით ნაკისრი ვალდებულებები სრულდება. ფლობელობაში, არასაკუთრებაში, დიახ 59 წლით ფუნქციონირებს, შესრულდა საკმაოდ ბევრი სამუშაოები და დღეს ფუნქციონირებს სპორტული აკადემია. ზოგადად ხელშეკრულების მზადება არ ხდება ერთ დღეს, შეიძლება თავში გაფორმდეს 21 წელს, თუმცა მომზადება პირობებზე ჩამოყალიბება, ვალდებულებების განსაზღვრა, გაწერა, ასე შემდეგ მოსამზადებელი სამუშაოები დაახლოებით 2 წლის წინ დაუწყეს ჩვენ. ვიქტორ სანიკიძეს სახელმწიფომ უძრავი ქონება გაუმჭვირვალედ კონკურენციის გარეშე გადასცა. Სწორედ ამიტომ მესამე სექტორი ვარაუდობს, რომ სახელმწიფომ ფინანსური კუთხით იზარალა. ხშირია შემთხვევები, როცა ქართული ოცნების წევრები სახელმწიფო ბალანსზე არსებულ ქონებებს მათი ან მათი ახლობლების სახელებზე აფორმებენ. ორგანიზაციები პოლიტიკურ კორუფციაზე მუდმივად მიუთითებენ. როგორც ჩანს, ერთ-ერთი მოლაპარაკება პოლიტიკურ პარტიაში გაწევრიანების მოლაპარაკების ერთ-ერთი ნაწილი სავარაუდოდ იყო ზუსტად ქონების, ამ კონკრეტული ქონების მიღება მისი კომპანიის მიერ მას შემდეგ, რაც ის დააფინანსებდა პარტიას და მისი ცნობადობით დაეხმარებოდა პარტიას არჩევნებში. ოპოზიციაში განმარტავენ, რომ სახელმწიფო ქონების გასხვისება ქართული ოცნების წევრების გამდიდრებისთვის საუკეთესო საშუალებაა. ოპონენტები ვიქტორ სანიკიძეს განმარტებების გაკეთებისკენ მოუწოდებენ. Tu Viktor Sanikidze ekonomikur sakmianobashi ereva, ese igi kanons arugvs, kholo tu Viktor Sanikidzes gadavetsit, ro man Kaladburti ganavitaros, mashin rashuashia misi zma da rato martavs misi zma. Akedan gamomdinare ikveteba is, rom saertot ar aris mizani ragatsa Kaladburtis ganvitarebebi, ranu mizani aris is, rom mati გუნდის წევრი იყოს უზრუნველყოფილი ფინანსურად. მნიშვნელოვანი შეება, რომ თავად გააკეთოს ამასთან დაკავშირებით განმარტება და განმარტოს, როგორ ხდება, რომ ქართული ოცნების დეპუტატები იღებენ ხოლმე ასეთ კონტრაქტებს. ხალხისთვის საყვარელი სპორტსმენები ჯობია, რომ იმ საქმეს აგრძელებდნენ, თუნდაც საგანმანათლებლო თვალსაზრისით, სადაც ისინი არიან ამბივად ვარსკვლავები და ასეთი გაგრძელება არ ქონდათ მათ საქმიანობას. თანაგუნდელისთვის სპორტ კომპლექსის უსასყიდლოდ გადაცემას კი მართველი გუნდი სანიკიძის სპორტთან კავშირით ხსნის. გარდა იმისა, რომ ეს პიროვნება არის პარლამენტის წევრი, მას აქვს სპორტთან ძალიან ახლო კავშირი და ნუ გამორიცხავთ იმას, რომ ეს ყველაფერი იყოს სპორტთან დაკავშირებული, სპორტულ საქმიანობასთან დაკავშირებული და კალათბურთთან დაკავშირებული. ამიტომაც თუ ამის მიღმა ვინმე რამეს სხვა ქმედებას ხედავს, არის საქართველო ხელისუფლება, არსებობს სასამართლო, შეგიძლიათ გააერკვიოთ იქ. ვიქტორ სანიკიძის ქართული ოცნების საპარლამენტო სიაში აღმოჩენა მოულოდნელი არავისთვის ყოფილა. ვეტერანი კალათბურთელი სიაშიც და ეროვნულ ნაკრებშიც 13 ნომერი იყო. 2020 წლის არჩევნებამდე ცოტა ხნით ადრე ის სოციალურ ქსელში ბერა ივანიშვილთან ერთადაც გამოჩნდა.